აზრთა სხვადასხვაობა უმრავლესობაში კამათი დეპუტატებს შორის ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის გუშინდელ ხდომას მოყვა, სადაც ჩავა თათუხაშვილის გარდაცვალების საკითხის განხილვა პროკურატურის წარმომადგენლებთან ერთად მიმდინარეობდა. საკომიტეტო მოსმენის შემდეგ ზაქარია ქუცნაშვილი და ბესელია დახურულ კარს მიღმა უმრავლესობის ხდომაზე წაგამათნენ. მიზეზი შავა თათუხაშვილის საქმეზე საკომიტეტო მოსმენა გახდა. ქუცნაშვილი კომიტეტის ხდომის ჩატარებას ნაადრევად მიჩნევს და განმარტავს, რომ პროკურატურას არასაკმარისი დრო ჰქონდა მოსამზადებლად. განსხვავებული აზრი აქვს უმრავლესობის სხვა დეპუტატებს. ბესელია მიიჩნევს, რომ კომიტეტის ხდომა ნაციონალურმა მოძრაობამ ჩაშალა. უმრავლესობაში დაპირისპირებას გამორიცხავს გიავორსკი. მე ამას დაპირისპირებას არ დავარქმევდი, ეს იყო ჩვეულებრივი კამათი. მე მიმაჩნია, რომ იჩქარეს ეკამ და პროკურატურამ, თუ ისინი იყვნენ ინიციატორები ამის, ეს იყო ჩემი მოსაზრება. აუცილებელია, რომ კითხოვზე პასუხი იყოს და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პროკურატურა იჩენდეს მზაობას, რომ მას აქვს პოზიცია და არ გაურბის კითხვებს. ამის დემონსტრირება იყო ძალიან მნიშვნელოვანი და იმისიც, რომ გვეჩვენებინა რა რეალურად რა დგას ნაციონალური მოძრაობის ინტერესის მიღმა. აზრთა სხვადასხვაობა არავისთან არ ყოფილა. ეხა ვისთან ვინც დააფიქსირა თქვენთან, ეს იყო ერთადერთი. ა დანარჩენი ყველას აქვს ერთიანი პოზიცია ამ საკითხს. ნაციონალურ მოძრაობამ გადაწყვიტა, რომ ეს საწყისი, ეს ნაბიჯი, რომელიც უკვე საკმაოდ ინტენსიურად მიმდინარეობს ამ თემაზე, ეს ჩაშლილიყო. უკმაყოფილება გამოითქვა იმის თაობაზე, რომ მეტი დრო იყო საჭირო, რომ პროკურატურა საშუალება მიცემოდა, პასუხები გაეცა. შედეგით იმჟელას აქ, რომ თulis რო რახანეს ობსტრუქცია მოაწყო ნაციონალურ მოძრაობამ, ხომ არისო ეს შედეგი იმისა, რომ შეცდომა იყო დაშვებული? მე ვფიქრობ, რომ შეცდომა არ არის დაშვებული.